პირადი სიმპათიები თუ პირადი ანტიპათიები ამ შემთხვევაში აუცილებლად გადაიდება გვერდზე, რაც არის ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი. გასაგებია თქვენი, აი მე უკაცრავად, უკაცრავად, უკაცრავად ბოდიშ სვიხტი გვაპატიეთ. Судის სკამი როგორც ჩანს აღმოჩნდა ბოდიშ სვიხტი და მე სანამ არა არა ახალ სკამს მოგართმევთ სანამ ბოდიშ სვიხტი ჩვენ ბოდიშ სვიხტით ჩვენ სტუმარს ბანო ალექსი სადაც რთული წელი იყო და მე პირადად გიხდით ბოდიშ ამ უხერხულობისთვის და ხარვეზისთვის მე მაქვს თქვენთან ბოლო შეკითხვა გთხოვთ დაბრძანდით და დიდი მადლობა რომ მე ვთხოვ ოპერატორს რომ ბატონ ალექსის მიეხმაროს ეს თქვა ტექნიკურად დაუბრუნდეს ფორმას ბატონ ალექსი ბოლო შეკითხვა მაქვს თქვენთან ასეთი ორ პარტიული ორ სპექტრის მოკლედ ცნობისკენ მიდის მაგალითად ქართული ოცნება როცა აქვეყნებდა კვლევებს სადაც ბოლოს გამოაქვეყნა სადაც მხოლოდ